4070d super zdro Intros muzyka yeah? Vadyap its baker გამარჯობა ხალხო როგორ გძანდებით დაgebურდით უამდენო ვიდეოთი და ჩვენი არაპროფესიონალური განხილვით დღეს თუ რას ყვავს ასათი უშვენიერესი და უახლესი Palit GeForce RTX 4070 Super-ი წინაზე TI Super-ი ყვავდა ახლა კი ჩეულობრივი 4070. დიდი მადლობა ამ ვიდეო ბარათის გადმოცემისთვის NVIDIA-ს და Palit-ს ამ ვიდეო კარტაზე მონაცემები და ყველაფერი იქნება აღწერაში რა თქმა უნდა ასევე აღწერაში დაგიტოვებთ G-Tech-ის link-ს adat შეიძლება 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 უშვენიერესი ბარათი და კიდე სხვა სუპერ სერიები შეგახსენებთ რომ G-Tech-ი არის ოფიციალური წარმოამადგენელი საქართველოსი Nvidia-si. ახლა კი დაივიწყოთ, დაივიწყოთ. რა გვაქვს ხელში? გამოჯობესებული 4070 ასტაო, Nvidia-მ ეს ვიდეო ბარათი გამოუშვა. 4070-ის ფასად, ანუ იგივე ფასი აქვს, რაც 4070-ს და ნუ გამოჯობესებული არის უფრო. რევიზიაც შეგვილა დავარქვათ. 12 გიგაბაიტიანი ვერსია არის. უახლესი DLSS-ის სამივე ტექნოლოგიით, რა თქმა უნდა. Ray tracing-git tavistavad Reflexis hardware acceleration-s gaokt da Nvidia Studio-s aplikacijaze var optimizierabuli, rogots 40-is 70-ze, polapri absolutrat. Egre aris, ubralot, totat ipermet i monatsemi yak am video kartas. Nu i GeForce Project-it zan kargiya e, egra, takmo unda. Es aris dual versiya, anu 2 cooler-it, Palit Maker-is hardware acceleration-s gaokt, anu es video karta Palit Maker-is size-e ikneba, shegiliat amisi plastic massis shroud da plasticis khufi rats ak. Kveni gamer-nes mi khedit da akostumizirot, shekazmot ase votkvat da <laughs> Sa sasurvel dizayni sheartchivot moqlet da geknebat gamorchcheuli video karta. Palit Maverick-ის link-ის ახსნა რა შეიძლება რა თქმა უნდა. იქ როგორც გითხარით 12 GB DDR6X-ის memory-goox, 192-ბიტიანი ინტერფეისი აქვს ამ ვიდეო ბარტას. ამჟამად base clock-ი აქვს 1980 MHz და boost clock-ი აქვს 2475 MHz. საკმაოდ კარგია ჩვენებელია. Memory clock-ი კიდე 21 GB წამში. შავ ხსნათ შემოწმოთ ვიზუალურად, ნუ რა თქმა უნდა, როგორც წინა dual ვერსია, იგივე იქნება ესეც. შავ ყუთში კიდე შავი ყუთი და палеус ჩვენი დამწავი მოყვება რა თქმა უნდა თავისი გადამყვანით რო გადაიყვანოთ ზველიკების ბლოკის სტანდარტი ახალ 16 პინიანზე ძალიან კარგია ეს რომ მოყვებამ და თვით ვიდეო კარტაც კომენტარებში მივიწერთ ხოლმე რომ რატო შეცვალე 4090 და რატო ყიდულობ амаზონს ვერსიებსო ამას არ ყიდულობ ხალხო პალეტიდან NVIDIA გვიგზავნიან ამას რომ გავტესტოთ ასე მშვენივრად გამოიყურება ნახეთ რა ლამაზია ამათ დიზაინი აი გინდა, გინდა ერთი დაიგვი დიზაინი ხო აქვთ? მაიც ლამაზი კარტებია, ხე მაგაზე ვერაფერს ვერ იტყვი. აი, პალეტი მეიკერით კიდე აქ ცოტა რაღაცა ლურჯი და უმოტო აქვს და მწვანე და უმოტო ან საერთოდ რაღაცა ამოაშენოზე და აი ამ უკანაშრაუზე საერთოდ მაგარი გახდება. და ჩემი აზრით, მაგიტო არツლიენ დიზაინს რო მაქსიმალურად მეਰੇ user-მა აიღოს თავის თავზე customization. ეს ასე ვთქვა default view-არი, ამის default ვიზუალი. საშველო ზომის ვიდეო карта არის, საშველო ზომას ვუძახით ამათად და ეს დروسიხო ძალიან დიდი კარტები ესენი ანუ ეს ზომები ვიდეო კარტების მაგრამ 4090-ის სტანდარტმა ყველაფერი შეცვალა დიახ ხო რა თქმა უნდა აბერტი სენკოდერის ხარდაჭერაც აქვს უახლეს სენკოდერებს რომელიც დიდი იმედი მაქვს რომ მალე ჩაეშვება YouTube-ზეც რითიც უკვადრატე კვადრატიზაციის გარშე გავსтримავთ და ბევრად ნაკლებ ბიტრეიტს გამოვიყენებთ ასე ვთქვათ ვიდეო კარტაზეს ბევრი დატურით აღმივა და ნუ ხელოვნური ინტელექტის ხარჯზე თელ დატურით დასაიღებს AI ნუ დატურით 90%-ს ასე ვთქვათ. ხო, AI-საც შეიძლება ყველა AI აპლიკაციაზე შეგიძლიათ გამოიყენოთ, ეს იქნება ეს ფოტოშოპი, იქნება ეს სხვა რამე კიდე AI learning აპლიკაციებს ვეძახიან. ვიდეო მონტაჟი, gaming-ზე და ზოგავს აპლიკაციებს ხო ზდმეტი რა საუბარი, ანუ ყველაფერი შეიძლება უბრალოდ. ამ ფასად ამ დონის ვიდეო კატას როყიდულობ, რა თქმა უნდა, ყველაფერი უნდა შეეძლოს. ეს შეიძლება გამონაკლისი, მაგრამ რამდენად კარგია მაგაში მოწევთ დღეს. Blender-ის score-თან ერთად რა თქმა უნდა. სტანდარტულად ესე იგი პორტებსაც შეიძლება სამი display port-ი და ერთი HDMI პორტი, ორ სლოტიანი ეს ვიდეო კარტა კი Orsloti-ანი არის Asus TUF's Khelia. Шуоში აქვს коеба განლაგებული და უნდა შეწეული, რომ დაan არ გამოდიოდეს თვითონ ის კაბელიდაც ძალიან ძალიან კარგია 4090-ზე. იგივენაერთ რო ექნათ, ცოტა უფრო კომფორტული იქნებოდა და არ გამიჭყლიტებოდა კვების კაბელი, მაგრამ რას ვიზავთ, ეგრე არის რო 4090-ზე. ამაზე უკვე დიზაინზე ცოტა მეტი იფიქრეს. CUDA cores რაც შეეხება ამ ვიდეო კარტაზე გვაქვს 7168, საკმაოდ კარგი რაოდენობაა და DirectX 12 Ultimate-inu ყველაფერი ახალი რაც კი არსებობს ამ ქვეყანაზე გამოსულია Nvidia-s Mi-e და Hello everyone. Gaming 2. სხვა აპლიკაციების სტანდარტების მიხედვით, ყველაფერს გაიგეთ ეს კარტა. ასევე როგორც 4070 Ti Super-ი და ნუ ეს ცოტა უფრო ბიუჯეტური ვერსია ექნება. 4070 Ti Super-ი როგქონდა, ჩვენ გქონდა Jetstream ვერსია. ეს რახან უკვე Dual-ი არის, ამას ასევე RGB განათებაც აქვს გვერდზე. და ნუ გაალამაზებს თქვენს case-ს. ასე დამგორათ რახან ეს ყველაფერი, ითქვა ახლა უნდა ჩავდოთ ჩვენი ვიდეო карта, შევამოწმოთ კულა, ბლენდერის და მეორე თამაშებში FPS-ი დავტესტოთ. Let's go? წავედით. და ახლაც ასეთო გადმოინაცვლეთ სისტემაში. ახლა შემოწმოთ ბლენდერის სკორი თუ randoms აიღებთ და მეરે გადავიდეთ თამაშების ტექსტ წეს სტანდარტულად. და გავახუროთ, გავახუროთ ბლენდერი ხურდება. GWINDA RTX 4070. სუპერი და სტარტ. მგონი არა 5000-დან 6000-ამდე სკორი უნდა აიღოს ავან. 4070 სერიები მაგრაინჯიდან იღებენ ხოლმე. და რესულტატი გვაქვს. サბმით შევიდეთ ახლა საიტზე. მივატვირთოთ ესეც ასე ხო თქვი 5793 ჩემს ეتابზე ესეთი კულა დააფიქსირე ძალიან კარგია აქ დაბლა 3070 TI არის 3070 მაინტერესებს 3070 წინა თაობის 70 სერიას საკაიფოდ გავუსვრო 3346 გაყებული 3070-ს აკ რა ხან ჩვენი سكორი გასაგებია ახლა გადავიდეთ თამაშების ტესტზე эсэй, ისესთავ პირველი თამაში გავხავთ Alan Wake 2 ულამაზესი, რა თქმა უნდა, 2K-ზე ვთამაშობთ, ეს ვიდეო карта არის 2K-სთვის განკუთვნილი, დიახ. რომ ითამაშოთ DLSS 3-ის დახმარებით 60-დან 120 FPS-ამდე სარგած. თანამედროვე თამაშებში. ახლა апскеილინგი ჩართული DLSS-ის მონიტორი, მაგრამ Arc Fox Frame Generation-ი გააქტიურებული. აბსოლუტურად ყველაფერი ультраზე არის, რა თქმა უნდა. Ray Tracing-იც high preset-ზე არის და ახლა გვაქვს ამ თამაშში DLSS 3-ის გარეშე 35 FPS-ი 30-მდე სადღაც ხო რა. საბოლოო 30-მდე არა. ხო, ბალატოი ხდება. ახლა გამწვანება არის საჩვენები კადრში, ანუ კარგად მოითხოვს, კარგმანაცებს მოითხოვს accuracy-ა, გავიგეთ, ნულაპარგობ ჩემთან ერთად და ნუ 30 FPS-ან როგორც ਕითხხართ რა. ეს ყველაფერი DLSS 3-ის გარეშე. ნორმალურია თამაში შეიძლება, მაგრამ ხამეთი პერფორმანსი ექtildeба რა იმისთვის რომ გაуშვა DLSS 3-ის გარეშე ასეთ მომთხოვნ თამაშზე 60 fps-ზე მაინც გამარჯობა გამარჯობა მოდი ხამა ინტერესებს რა ხેલા ბუსტს მივიღებთ და ჩავრთოთ DLSS 3 ესე იგი ოფშენს გრაფიქს ფრეიმ გენერეიშენი ჩართულია და ბუსტს მივიღებთ 80 fps-ი ზანკაია ბალანსზე დავაყენეთ DLSS 3 ანუ ზანკაი შედეგია გამარჯობა როგორ ხარ დეტალიზაცია არაფერი არ დაუკარგავს qualifer chans ძალიან კარგად თამაში ულამაზესია მე ძალიან მომწონს დიახ რაღაც ლანჩბოქსი ვიპოვე ოკეი და დიდი მადლობა დასწნებული არა რომ ეწესებას გაქვთ full اتشდი ეკრანები ანუ წესით იგივე მონაცემს მიიღებთ DLSS 3-ის ქარშენу მიახლოებულ მონაცემს მაგრამ ორი კა ეკრანი ვისაც გაქვთ ну შეიძლება იქნება და 4K რეზოლუციაზე მიიღებთ 90 fps-ამდე მონ ძაან კარგი არის მშვენიერია და მომწონს მარა ეს თამაში ძალიან ლამაზია და მეთახვებით Random-esque, თაბა ალანოეკი დახურული დამიწერეთ კომენტარებში. მე მინდა ამის თამაში და ვერ მოვიצאლე ვერანაირად. პირველი ორი ნაწილი ძალიან მიყვარდა, არა და. კაი, ალანოეკში გასაგებია DLSS 3-ის და 3-ის გარშე. კარგივითა შემდგ თამაშზე. ჰო და სასწავ შემოუვედით ახალ Warzone-ში. როგორც ხედავთ, კualitasი გვაქვს ყველაფერი ультраზე და მაქსიმუმზე. DLSS 3 გათიშული ჯერ არ გჭირდება, გაინტერესებს თუ random FPS გამოიტანთ აქედან. ამის გარშე და მე რა ჩავურთოთ რა თქმა უნდა. შეواردეთ ახალ თამაშში. აფსკეილინგი გამორთულია, როგორც ხედავთ. და დანოჩენი ყოლაფერი ჩართული. Ray tracing, path tracing ის გააქტიურებულია. Let's go, წავედით. Так, ჩავდივარ, ჩავდივარ და frame generation-ის gare-she 112-დან 90-დან 112-ამდე. სადღაც. Degre. Popau, pau, pau, paras de back. ცოტა გელს ხორჩამოვედი. Enemy ხარ შემთხარ ერთად. Glock-ი თუ არაფერს ვერ ვიზავ აქ. და ის როა FPS-ი გქოს უკვე ასწორებს. ნუ. Enemy squad-ი მომდევს, როგორც ჩანს, ძალიან ასწორებს. მაგრამ ის მე რატომა ვიყო ტარგეტი აქ? გაი. გაი, სანამ enemy soldier-ს დამიჭირა, მოდი frame generation-ი გავააქტიუროთ. Enable DLSS და frame generation. Started. Apply. 190 FPS-ზე ავედით. მუცლამდე გასამსწოზა ვითომ. فين მოდის ჩემს ან ახავთ, აბა. სათა და ამ დარჟდი. ახლა ეს მოდი გადავწურავ. დავიკიდებ. გადაصورეთ. რალამაზი წალია. Ciao Queen Them. Opa, bir atar. Za sto. Rahtikoma onda na gamazo. Werce, es wer da wazie. Werce, es wer da wazie. Rahtikoma onda banzi har backup. Man azutmoce pesi ni banzi wal. Site to prokomasho Magizbralia. Gulag chicte pra mi gamomi vides, mody aba zmao. Mody, cwen zwole taktika, vitom aket mi vidvar. Davai. ჰაბა აკაზარა პერგამივიდა ოკეი არა პერმეშელება მიხოთა თმის არ 15 500 ვიყავი კარგი რა ბანზი ვარ რა ჩემ ბრალია არა ჩემ ბრალია გადავიდეთ ერთ თამაშზე ახ და ეს ეს უმშვენიერესი Hogwarts Legacy სასტავ DLSS 3-ის garaში, რა თქმა უნდა, ultra graphic-ებზე, რასაც ახლავე განახებთ. ყველაფერი აბსოლუტურად აჩაჩხული არის მაქსიმალურზე და ultra-ზე, თავის ray tracing-ით, რა თქმა უნდა, და upscale type-ი არაფერი არ გაგვჭერ. Easy-ze აკეთებს 59-60 fps-ს. ნუ ცოტა მეცაც. მომენტებს გააჩნია. ანუ უ კომფორტულად სათი თამაშებთ ესეც კი. არა, შესაძაც 144 ჰერციანი ან 120 ჰერციანი მონიტორი გაქვს, მეტი fps-ი გინდა, თავისთავად. ინტერიერში ყველაფერი კარგად ચાანს, ან რეკლები ყველაფერი უშვენეირო ისია, ჩამოვიდით 59 fps-ზე, რაღაც დაიტვირთა. 60 ჰც ინტერიერი ყველას მოგწონს და ყველამ უშენ როგორც ლამაზადცაა, ძალიან кай. და გავედით გარეთ. Let's go outside. ესეც გარეთ გავედით. საგამოხანი და ყველაფერი ლამაზად გამოიყურება. ეს ჰოგვორტს ლეგაციას მეურ ნაწილი რო გამოვიდეს არ შეიძლება? ძალიან საინტერესო იყო და სიამონები დავხარო კიდევ ერთხელ. აბა შავფრინდეთ. ჩვენი ცოცხითა. ნაის. უឡამაზესი განათებები, უឡამაზესი ვიზუალი, ყველაფერი ძალიან კარგია. და ეს ეს DLSS 3-ის gara შე ეს ყველაფერი. Upscale-ი, Nvidia DLSS, upscale-მა უდი იყოს, მოდი ბალანსზე და frame generation-ი ჩართული. აბა ნახოთ რას იზავს. და როგორც ხედავთ 60-დან 130 fps-ზე ავწიეთ. წავიდეთ ახლა ჰოქს მიჩი, ნახოთ თუ მივაღწევთ იდეაში strafe-ით კიდე ფრინავს. ხელეს წყები წავიდეთ, აბა. ძალიან კარგი. ყოველფერ მშვენივრად გამოიყურება. ეგ არის თან ვიდრიფტავე. 40-თი, გიდრიფტავთ, ოდესმე 40-თი? 110 fps-ზე. კაი, ცოტა ავჩქარდეთ და ეგეც ჰოქს მიდი. 98-100 fps-ი. შენობები და პრტურულ გარემოში ძალიან კარგი. აგრავასებს იქნება შემილია, ხო? რაღაცებს დაურთიوار შემილია? მაგალითად ეს ბურო მოხსნა, ხედა. ეს ჩვენი ჯადოსნურ ჯოხების მაღაზია, ოლივანდერის. მე მგონი აქ ყოველას კივრი აღებული მაქვს. გლობუსის დავატრიალოთ, რა თქმაც არა. ძალიან ძალიან კარგი და მშვენიერი. მე მგონი აქ არსაც კივრის არამკარგ ამჩენია და ყოველფერი აღებული მაქვს აბსოლუტურად. კატა, კატას მოვეფეროთ. უეჭვლოდ ნუ მოვეფერო კატას. Very nice. მე მგონი სანდოა ეს კატაბინდამე. ძალიან კარგი, Hogwarts <laughs> Legacy-ში ყველაფერი გასაგებია, ახლა კიდე გადავიდეთ ჩვენს ბოლო თამაშზე დღეს. და სასტავ დღეისთვის ბოლო თამაშია Ray Tail Requiem. ულმაზესი თამაში, რომელიც არიარ გაგვიტესტია. 67 FPS <laughs> DLSS 3-ის гараჟში ультраგრაფიკებზე, 2K-ზე. საკმაოდ კარგი მაჩვენებელია, აი განახეთ. Graphics ყველაფერი maximum-ზე აწეული, რაც კი შეგვიძლია რომ ავწიოთ. Ray Trace Shadows-ი ჩართული გვაქვს, რა თქმა უნდა, ყველაფერი არის. Рефлексис გააქტიურებულია და ხო. კომფორტულ 66 FPS-ზე ვართ. ძალიან კარგია ეს ყულაფერი. ყულაფერი გამოიvarphiება მშვენიერესად. გრაფიკული гლიჩები არ გვაქვს. თავიდან ცოტა პრობლემა მქონდა ამ თამაშზე, იმიტომ რომ რაღაც гლიჩები ქონდა, მაგრამ განახლების მერე ყულაფერი გამოსწორდა და ყულაფერი კარგად გამოიvarphiება. ძალიან მომწონს. Как synes ciasto? Оал ძალიან ლამაზი თამაშია. ვისაც არ გაქვთ ეს თამაში და ხურული, რეკომენდირებული 100%, ძალიან საინტერესოა. ეს გახლოს DLSS 3-ის გარეშე. გადაურტყათ frame generation და ნახოთ თუ რას მივიღებთ. Frame generation yes და DLSS Super Resolution-ის ბალანსზე დავაყენოთ. და FPS boost-ი გვაქვს საोच्चარი 170 FPS-ი უצב. 130-დან 70 FPS-ამდე სადღაც. ძალიან საინტერესო და კარგია, მე მომწონს. იშა დამეწერთ ამაზე კომენტარებში თუ ამას გაქვთ დახურული Playteam Requiem-ი. კომბატი ძალიან საინტერესოა, სტელსი მომწონ სამთავაცი ძალიან იდეალურია და ストორი ხო вообще. ბოლოს ვიტირე, არ დაგასპოილერებთ. ჟენერია. წვლის ეფექტები, ჭრდილის ეფექტები, მოდელები, პერსონაჟები ყველაფერი ძალიან მაგარად გაკეთებული. როგორც ხედავთ შვენიერი, შვენიერი. ესეც თქვენი DLSS 3 და გაჭემულია 72 FPS-ი. ჩვენი RTX 4070 Super-ი არის იდეალური პერფორმერი და მაღაზია ეჭვის არ მეპარებოდა. ფას რაც შეეხება, რომი წერდით ფაზი რა ღირს და რა ღირსო, GTK-ის აიზენ ახავთ ყველაფერს და სურვილსაც შეიძლება. ლინკი რა თქმა უნდა აღწერაში დატოვებული. ასე დამგ координат მივახლოდით ჩვენი ვიდეოს ბოლოს იმედია ცოტა მაინც გაერეთ იმედია საჭირო ინფორმაციაც მიიღეთ ამ ვიდეოდან სავარაუდოდ მალე გექნება 40 80-ის სუპერის განხილვა თუ ჩავიგდე ხელში მაგრამ მანამდე დიდი მადლობა რომ უყურეთ ამ ვიდეოს ბოლონ და გამოიწერეთ არხი თუ ახალ ებზანდებით დაალაიქეთ დააკომენტარეთ დისლაიქი და თუ მეკითხავთ შემდეგში მადლობა კიდევ ერთხელ ყველას და